საერთაშორისო სარეიტინგოს კომპანია Moody's 2014 წელს რუსეთის ეკონომიკის ზარდნას 0.5-დან 1.5%-ამდე პროგნოზირებს. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიის განმარტებით ქვეყნის ეკონომიკური რეიტინგი 2015 წელს კვლავ გაიზრდება და ზრდის მაჩვენებელი დაახლოებით 1.2-2.5% იქნება. ამის შესახებ Moody's გლობალურ მაკროეკონომიკურ ანგარიშში წერია. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია ანგარიშში ნათქვამია, რომ რუსეთის ეკონომიკის ზარდნის პროგნოზი უკრაინაში არსებული ვითარების გამო ქვეყნის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს უკავშირდება.